ეთერში ახალი 9-ზე დაახლოებით 3 საათის წინ პარტია განახლებული საქართველოსთვის წევრი 65 წლის ვალერი გაბელია გაიტაცეს. როგორც თვითმხილველებმა პარტიის წარმომადგენლებს აცნობეს ვალერი გაბელია სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა, შვიდმა შეიარაღებულმა, პირმა მანქანაში, მაშინ ჩასვა და წეის ბახტრიონის ქუჩაზე ნათესავის სახლის წინ იმყოფებოდა. პარტიის წევრებს ძალოვანი სტრუქტურებიდან აცნობეს, რომ ვალერი გაბელია მოწმის სტატუსით უნდა დაკითხონ და მალე გაათავისუფლებენ. პარტიაში აცხადებენ, რომ გაბელია სამეგრელოში 12 მაისს ჩატარებული დევნილთა ფართომასშტაბიანი შეკრების ორგანიზებისთვის დააკავეს. ეს მანქანა არის კეჯაკე 252 კეჯაკე 252 ნასისფერი ჯიპი, შვიდი სამოქალაქო ფორმიანი ადამიანი და დაეტაკა უცე მისვიდნენ და აიყვანეს ბატონი ვალერი, მითუმეტეს მას ხელი აქვს პლატინაში ჩასმული, ძალიან მძიმე მდგომარეობაში, სხვადასხვა მარჯვენა და მეცრო და ამერიკა დაკავების დროს ეთქობა, უნდა და ჩემთვის შეეტყობინებინა, მე ვაძლევდი ინტერვიუს ერთ-ერთ გაზეთს და უცებ მითხრა, უცებ გავიგეხმა, რომ ხელი მეტკინა, ბიჭო, რა ხდება, მე მეგონა რა ხდება, მეც გამიგვირდა. ეგ ამ დროისთვის იმყოფება რუსთავის სოდის განყოფილებაში. ჩვენი როგორც პოლიტიკური პარტია განახლებული საქართველო აცხადებთ, რომ უკვე 12 მაისიდან მოყოლებული განსაკუთრებული სისასტიკით ხორციელდება დალოდობა ჩვენი პარტიის წევრების მიმართ, აქტივისტების მიმართ. ისინი მუდმივად მოითხოვენ მათგან, რომ შეწყდეს ის პოლიტიკური პროცესი, რომელსაც აწარმოებს ჩვენი პოლიტიკური პარტია და ჩვენ მინდა მივიმართოთ ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლებას, რომ არ ვაპირებთ გაჩერებას.